ორმუზის სრუტეში რაღაცა ტანკერი იწვის ამ მომენტში რა და აი ეგ ტანკერი რო იწვის, მთელი საქართველო ერთი 5 წელი რა ეკოლოგიურ ზიანსაც აწარმოებს, კაი მანქანიან, ცუდი მანქანიან, იმ ერთი ტანკერით ეხა იქ რო იწვის, უკვე 10ჯერ მეტი ეკოლოგიას ზიანი მიადგა რა. ანუ ისე კი არ არის რომ აი ეხა ჩვენ გავჩერდით და პლანეტა გადარჩა და არ გავჩერდით და დაერხა პლანეტა. ვაფშე აი მსოფლიო ეკონომიკაში მანდ რამე 0.01% განსხვავება არ არის. ერთი რაღაცა მართლა შეეძლო მთავრობას გაეკეთებია ეკოლოგიისთვის, რასაც მეც დავეთანხმებოდი, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცები გამიძვირდებოდა, აი გეტყვი კონკრეტულად რა. საწვავში ტყვის შემცველობა არის ერთ-ერთი პარამეტრი, რაც მაგალითად ონკოლოგიურ თემებს ზრდის, ანუ აი ეგ ცნობილი ფაქტია და თუ გინდა რომ მართლა აი ვიღაცები რო დგანან ჰაერის იმას უნდა მიხედო, აი ჰაერს თუ გინდა რომ მიხედო, უნდა აწიო სტანდარტი, უფრო მკაცრად გააკონტროლო, აი ეს ტყვის შემცველობა საწვავში როგორ არის. და ვიღაცებს რო აღმოუჩენ რომ კანცეროგენული უხარისხო საწვავი არის, უნდა მიხვიდე და დააჯარიმო. ეგ გადაწყვეტილება რომ მიეღოთ, მე გავაკეთებდი დასკვნას, რომ აი ვიღაცა ბობოლა ბიზნესმენები ცოტა დაჩაგრეს იმისთვის, რომ მართლა ჰაერი სუფთა გქონოდა, მაგრამ ეგ კი არ გააკეთა არავინ. ღარიბ ხალხს მანქანების ყიდვა გაგვირთულეს, მეტი არაფერი.